არის ძალიან კარგი მაგალითი საზოგადოებისთვის, რომ ყველაფერი ყოველთვის არ არის მხოლოდ სახელმწიფოზე დამოკიდებული, ძალიან ბევრი არის. საერთაშორისო მისიებში მსოფლიო მშვიდობისთვის ბრძოლებში განსაკუთრებულ მადლიერება გამოხატო მადლიერებული ამიშვილის მიმართ მშვიდობის საუკეთესო მაგალითი. მოგესალმებით, რომ წელს ჩვენ გადავდით მნიშვნელოვანი ნაბიჯები, მათ შორის თავდაცვის ძალების განვითარების აქტიური თანამშრომლები არის. წელს გაიხსნა ჩვენი ამერიკელი მეგობრების რეგულაციების პროგრამის, რომლის მიზანი მოსამსახურეების სამხედრო ფიზიკური და გაუცილებელი სამედიცინო ინტერვენციის განხორციელება და თამაშებში, სადაც მოიპოვეს 300,000 ლარი, ხოლო განაჩენი 300,000 და ხაზი გაუშვა მათ სამსახურებას თავდაცვის სამინისტროს გონისძიებისთვის. Partnership between France, for our family friendly project, and exercise. And of course, 2020 is also the project into what it is today. We're at the bus stations. We welcome home the living, are proof of Georgia's firm commitment. In my country, we have the same very good society for the countries. Ambassadors, esteemed leadership of the Good Work Company, who operated daily outside of our forward operations. მინდა მივმართო სწორედ ჩვენ დაჭრილ მეომრებს და საერთოდ ვეტერანებს, მინდა მოგმართოთ რამე თუ ჩემი მადლიერება გამოვხატოთ, თქვენ წარმოადგენთ რეალურად გაგრძელებას იმ ძალიან ძველი ქართულ ტრადიციის შემართების, რომელმაც ამ ქვეყანას მისცა საშუალება, რომ გამკავებული იყო ყველა იმ დიდ რაოდენობის მტერს და მოეყვანა დღემდე. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ თქვენ ხართ ის, რაც ჩვენ ყველაზე უფრო გვჭირდება დღეს, ანუ მაგალითი მომავალ თაობებისთვის, თუ როგორი უნდა იყოს მოქალაქე, როგორი უნდა იყოს ის ღირსეული მოქალაქე, რომელიც ამ ქვეყანას სჭირდება. ყველას მოგესალმებით დღეს ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე, რომელიც კიდევ ერთხელ გვახსენებს ჩვენს დაჭრილ-დაშავებულ, მაგრამ დაუმარცხებელ სამხედრო მოსამსახურეთა თავგანწირვას და მათ სიმამაცეს. უკვე მეორედ მაქვს პატივი დავესწრო ამ საქველმოქმედო ღონისძიებას და მე მინდა განსაკუთრებულ მადლიერება გამოვხატო ბატონი გიორგი რამიშვილის მიმართ და მისი მიერ დაფუძნებული ფონდის მიმართ, ასევე ყველა იმ ადამიანის მიმართ, რომლებიც საზოგადოების განსაკუთრებულად ღირსეული ნაწილის, ჩვენი დაჭრილ-დაშავებული სამხედრო მოსამსახურეების მიმართ ხარდაჭერისა და თანადგომის საუკეთესო მაგალითს ქმნის. როგორც აღნიშნა ქალბატონო პრეზიდენტმა, ჩვენს მებრძოლთა ზრუნვა არის თქვენი მხრიდან დიდი სოლიდარობის, სოციალური პასუხისმგებლობის გამოხატულება და კერძო და სახელმწიფო სექტორის ნაყოფიერი თანამშრომლობის საუკეთესო მაგალითი. ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის, თუ საერთაშორისო მისიებში, მსოფლიო მშვიდობისთვის ბრძოლებში, ჩვენი გმირი მებრძოლების მხრიდან მოვალეობის პირსრულება და თავგანწირვა იყო და ალბათ ყოველთვის იქნება ჩვენი საერთო ეროვნული სიამაყის საფუძველი. სამწუხაროდ ჩვენ ყველას კარგად მოგვეხსენება, რომ ამ ბრძოლას ბევრი მათგანი შეეწირა. ჩვენ ქეთს ვიხრით ჩვენი გმირების ხსოვნის წინაშე. მრავალმა მებრძოლმა მიიღო სხვადასხვა სიმძიმის ტრამვა, მოგვეხსენებათ კარგად, თუმცა ისინი ღირსეულად აგრძელებენ ჩვენთან ერთად დამოუკიდებელი და ძლიერი ქვეყნის მშენებლობას. მათ შორის თავდაცვის ძალების განვითარების აქტიური თანამშრომლები არიან. ამერიკული ანალოგის გათვალისწინებით ჩვენ შევიმუშავეთ ტრანზიციის ახალი პროგრამა, რომლის მიზანია ჩვენი დაჭრილი და დაშავებული მებრძოლების, რომლებიც ამჟამად გრძელვადიან სამკურნალო შეებულებაში იმყოფებიან, დაბრუნება აქტიურ სამხედრო სამსახურში ან მათთვის მხარდაჭერა სამოქალაქო ცხოვრებაში გადასვლაში.
და ჩვენ ამ ახალ პროექტს დავიწყებთ 2021 წლიდან. მოგეხსენებათ, რომ წელს ჩვენ გადავდგით მნიშვნელოვანი ნაბიჯები დაჭრილ-დაშავებული მებრძოლების სოციალური მხარდაჭერის კუთხით, მათ შორის ჩვენ გავზარდეთ მათი ფინანსური მხარდაჭერაც. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ 2020 წელს გაიხსნა ჩვენი ამერიკელი მეგობრების მხარდაჭერით რეგიონში უპრეცედენტო ახალი სარეაბილიტაციო ცენტრი დაბაწეროვანში. ეს არის უახლესი ტექნოლოგიური მიღწევების სინთეზი თანამედროვე ინფრასტრუქტურასთან და 2021 წლიდან ჩვენ ვიწყებთ ახალ რეაბილიტაციის ადაპტაციის პროგრამას, რომლის მიზანია აქტიურ სამხედრო სამსახურში მყოფი და სამოქალაქო შტატზე დასაქმებული დაჭრილი სამხედრო სამსახურების ფიზიკური და ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის კურსის დაწყება. ასევე მინდა გითხრათ, რომ სამხედრო მოსამსახურების ზრუნვაზე ორიენტირებული ახალი პოლიტიკის ფარგლებში ჩვენ წელს გადავდგით მნიშვნელოვანი ნაბიჯები. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ, რომ მათი, ესე იგი, ჩვენი დაჭრილი მებრძოლების ბინების გადაცემის იქნებოდა ეს მათი მკურნალობის, საპროტეზო, ასე ვთქვათ, ორთოპედიული საჭიროებების უზრუნველყოფის წახალისების და სხვა მიმართულებით. ასევე მინდა დაგიდასტურო ჩვენი მზადყოფნა და ზაობა, რომ ეს პროექტები გაგრძელდება 2021 წელს. ასევე გეტყვით, რომ ჩვენ დავიწყეთ არსებული მებრძოლების ტრამვების სკრინინგის პროექტი, დაუცილებელი სამედიცინო ინტერვენციის განხორციელება, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო დონეზე და ამ პროცესში ჩვენ სამინისტროსთან ერთად ჩართულია ბატონ გიორგის მიერ დაფუძნებული დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი, რისთვისაც კიდევ ერთხელ მე მინდა მადლიერება გამოვხატო. ჩვენ დავაფუძნეთ, შევარჩიეთ თარიღი სიმბოლურად 2021 წლის 27 იანვარს ჩვენ აღნიშნავთ დაჭრილ-დაშავებულ სამხედროთა დღეს, რომლის ფარგლებშიც, რა თქმა უნდა, დაფუძნებული იქნება იმაზე, თუ რამდენად მოგცემს საშუალებას COVID პანდემია. ვაპირებთ აღნიშნოთ, ჩავატაროთ სხვა ღონისძიებები და კიდევ ერთხელ დავაფასოთ ჩვენი მებრძოლების ღვაწლი და მამაგი ჩვენი ქვეყნის წინაშე. და ბოლოს მე გეტყვით, რომ სასიხარულოა, რომ ჩვენმა მებრძოლებმა კვლავ გამოავლინეს, ასე ვიტყოდი, მათი მებრძოლის სული და წარმატებით იასპარეზეს ამერიკის შეერთებულ შტატებში. წელს გამართულ საზღვაო ქვეითთა მარათონსა და საზღვაო ქვეითთა თამაშებში, სადაც მოიპოვეს 41 მედალი. ასე რომ კიდევ ერთხელ გვასახელეს ჩვენმა მებრძოლებმა. და ბოლოს მე მინდა მადლიერებით აღნიშნო ჩვენი მეგობარი სახელმწიფოების ჩართულობა, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატების როლი ამ პროცესში და მათ მიერ გაღებული ღვაწლი, ევროკავშირის ჩართულობა და კიდევ ერთხელ მე მინდა ყველას მადლობა გადავუხადო. კიდევ ერთხელ აღნიშნო მადლიერებით ამ ფონდის საქმიანობის მნიშვნელობა, ვინაიდან თქვენ აძლევთ ძალიან კარგ მაგალითს სხვა ბიზნესის წარმომადგენლებს. კიდევ ერთხელ მადლობა ყველას. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. განსაკუთრებით ეხლა, როდესაც აი ესეთი რთული მდგომარეობაა და განსაკუთრებით აი ესეთი ეს დიდი ნიშანია ჩვენი დაჭრილი მებრძოლებისთვის, ჩვენი საამაყო მებრძოლებისთვის, რომ ჩვენ მათზე ზრუნავ და ვაგრძელებთ მათზე, ესე ვთქვათ, მათ ხარდაჭერას. ჩვენ როგორც ყოველთვის ჩვენი დირექტორი ჩააგაბარებთ და საზოგადოებას ჩააბარებს ანგარიშს, თუ სად დაიხარჯა, როგორ დაიხარჯა ყველა ეს კაპიკი, როგორც იცით, ეს ასე იგი დიდი 4-ეულის მიერ არის აუდირებული და აქედან გამომდინარე ყველაფერი გამჭვირვალეა ამ ფონდში. ჩემთვის ამ ფონდის დირექტორობა ორმაგად და 10 მაგად კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რადგანაც მე თვითონაც გახლავართ ვეტერანი და მე მაქვს მიღებული მონაწილეობა ყველა საბრძოლო მოქმედებებში და ვგრძნობ ამ პასუხისმგებლობას, თუ რამდენად დიდია ჩემზე დაკისრებული ვალდებულება, რომელიც ჩვენ ავიღეთ დაჭრილ მეომართა დახმარების ფონდის დაფუძნების სახით. 2020 წელს ჩვენ ფონდში ჩარიცხული იქნა 658,000 ლარი, საიდანაც 300,000 ლარი ეს არის კომპანია სილქნეტის მიერ აღებული ვალდებულება ყოველწლიურად ჩაირიცხოს ამ ფონდის ანგარიშზე 300,000 ლარი, ხოლო დანარჩენი 358,000 ლარი ეს არის სხვა კომპანიების მიერ, რომელთაც ძალიან მოკლედ და სწრაფად შევეცდები, რომ კიდევ ერთხელ მოგახსენოთ და ხაზი გაუსვათ მათ დამსახურებას ჩვენი მეომრების დახმარების საქმეში. ეს არის საქართველოს ბიზნეს ასოციაცია
60,000 ლარი, ეს არის ორბი ჯგუფი ბათუმი 50,000 ლარი, ქართული სადისტრიბუციო მარკეტინგული კომპანია 30,000 ლარი, საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი 25,000 ლარი, შპს გდგ 20,000 ლარი, საქველმოქმედო ფონდი სარაჯიშვილი 20,000 ლარი, ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯია 15,000, შპს ლიმონი, ქარვა, ანაგი, არქი პრომოუშენი, დომუს დეველოპმენტი და ფოთის ნავსადგური 10,000 ლარი. ეს არის ჩამონათვალი იმ კომპანიებისა, რომლებმაც გააკეთეს შემოწირულობა ჩვენს ფონდში. ასევე ძალიან მოკლედ შევეცდები მოგახსენოთ, რომ თუ რა დახმარებები იქნა კონკრეტულად გაწეული ჩვენი ფონდის მიერ, ეს არის ზოგადად ნაწილდება დაჭრილ სამხედრო ბენეფიციარებს, სამხედრო თავდაცვის სამინისტროს ბენეფიციარებსა და ვეტერანთა სამსახურის ბენეფიციარებს შორის. ეს გადანაწილება მოხდა 220,000 დაჭრილ ვეტერანთა სამსახურის ბენეფიციარებისთვის, ხოლო 435,000 თავდაცვის სამინისტროს ბენეფიციარებისთვის. ეს იყო 24 ოპერაცია, რომელი მიმართულებითაც დაიხარჯა 531,000 ლარი და მინდა მოგახსენოთ, რომ კიდევ ერთხელ დავრწმუნდი მე თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ ფონდის არსებობა, რადგანაც ეს იყო ოპერაციები, რომლებმაც ამ ბიჭების სიცოცხლის გადარჩენის საქმეში ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა. ასევე ეს არის სამედიცინო მომსახურება 35,000 ლარი, კვლევები იგულისხმება კვლევები სამედიცინო, ეს არის 9 არასრულწლოვანი შვილის სარეაბილიტაციო კურსები და ოპერაციები, რაზეც დაიხარჯა 15,000 ლარი, ეს არის 15 მედიკამენტური დახმარება 40,000 ლარი, რეაბილიტაციის კურსები 3,000 ლარი და ზოგადად სასწავლო კურსების დაფინანსება 4,000 ლარი. ბატონებო და ქალბატონებო, ასევე ჩვენ გვქონდა აღებული ვალდებულება, რათა ჩვენს მიერ ჩატარებული სამუშაო, როგორც ბატონმა გიორგიმ ბრძანა, ყოველწლიურად უნდა იქნეს შემოწმებული და გაკეთდეს აუდიტირება დიდი 4-ეულის დიდი 4-ეულიდან ერთ-ერთი სააუდიტორო კომპანიებისგან მიერ და ეს ვალდებულება და ეს ფუნქცია შეასრულა წელს კომპანია KPMG-მ, რომლის დასკვნაც უკვე დასრულებულია და უახლოეს დღეებში დაიდება ჩვენს საიტზე და ნებისმიერ მსურველს ექნება შესაძლებლობა დაინახოს და თუ ჩვენი მუშაობს და შეაფასოს ჩვენი მიერ გაწეული სამუშაო. ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ფონდი, სადაც არც ერთი დასაქმებული, ეს იქნება დირექტორი, ეს იქნება ფინანსური მიმართულება, ეს არის მხოლოდ საზოგადოებრივ საწყისებზე, ეს არ არის არავითარი სახელფასო ბიუჯეტი აქ არ არსებობს და ყველა შემოწირული ყოველი კაპიკი იხარჯება მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო და ვეტერანების დახმარების საქმეში და იმედს ვიტოვებ, რომ 2021 წელი იქნება ბევრად უფრო ნაყოფიერი, ალბათ ბევრად უფრო უკეთესიც და ჩვენ მოგვეცემა საშუალება, რათა ბევრად უფრო მეტი კეთილი საქმე გავაკეთოთ ასე ერთად და ერთმანეთის მხარდაჭერით და მადლობას მოგახსენებთ, რომ მომისმინეთ და ეს ძალიან მოკლედ გავაკეთე ეს მოხსენება თუ რა შევასრულეთ ჩვენ 2020 წელს. დიდი მადლობა. We had the opportunities a few days ago to make a declaration on how strong the partnership between France, also our German friends, and Georgia is. And in that declaration, we stated that Georgia faces today an array of challenges and it has to stay united, keep to its democratic development, and it can count on its friends. Now, among the close friends of Georgia, I think I am very proud to count France, and we definitely, it is a very important partnership for us. It is a partnership that has a special resonance in the field of defense. We do with Georgia in the field of defense things we do with no other countries. We have a closeness of action, a closeness of activity that makes our soldiers and Georgian soldiers shoulder to shoulder. And this year has shown it. Despite all the challenges of 2020, we have
been able to maintain all this closeness. We remember very much that in Africa, in Central Africa Republic, there's a whole detachment of French instructors which are protected by Georgian soldiers, and this is something that means considerable to us. We've had this year also a partnership, you remember, Minister, on the mountain infantry troops, where we had a joint training of French and Georgian instructors training French and Georgian soldiers all the way to the top of Mount Kazbegi. And we also have partnerships in the field of defense in the context of the SNGP of NATO, which is how French troops participated in Noble Partner exercise. And of course, 2020 is also the year where we have seen conflict return to the region and war even return to the region, and so highlighting how air defense is a very central element in today's wars and defense apparatus. And for that reason, the partnership of our partnership with the Wounded Warrior Foundation is absolutely essential for us. It's one of the things that mean the world to us. And when I mean us, I mean France, I mean the French embassy, and I mean the entire French community in Georgia, which is very keen to be mobilized for the foundation. So that's why I'm very happy to be here today. I want to thank the foundation for everything it's doing, and I want to ensure that our partnership will continue in the years to come. Thank you very much, and congratulations for all your activities of this year. It is truly a pleasure to be here to recognize our wounded warriors and those who have pledged their lives and their livelihoods to serve those who have served us. A tremendous amount of effort has gone into providing world-class service to Georgia's wounded warriors, and they certainly deserve it. It's wonderful to see so many of you watching from home and supporting this worthwhile project. It's an honor, a personal honor for me to be invited here today. Chairman Ramashvili and Director Mamulashvili, thank you for your leadership and your collaboration on this important project. I would like to also recognize and thank the hundreds, if not thousands, of people who have worked behind the scenes over the years to develop this project into what it is today. Until recently, the responsibility of our societies towards our soldiers ended at the docks, at the airports, or at the bus stations. We welcomed home the living, we mourned the dead, and then we closed the painful chapter of war and went on with life. Wounds, seen and unseen, were quietly forgotten, a private burden for the veteran and his family to bear alone. The Maro Makashvili Rehabilitation Center and the Wounded Warrior Support Foundation are proof of Georgia's firm commitment to ensure these veterans are not forgotten, that the burdens are not theirs alone to bear. These ventures demonstrate to the Georgian people and to the Georgian Defense Forces that support for those who have served this nation is a collective responsibility. This rehabilitation center serves nearly 400 Georgian and Ukrainian soldiers and their families, restoring their physical and mental well-being through modern medical care, therapy, and psychological treatment. But the healing process is only the first of many steps to restore in a wounded soldier a sense of self-worth and the confidence to be a productive member of his society. The work of the Wounded Warrior Support Foundation builds on the prodigious efforts of the Rehabilitation Center, financing of higher education and professional training, medical support for family members, providing an environment adapted to specific injuries are all crucial for the journey from the battlefield to full recovery. This holistic approach to rehabilitation is a powerful endeavor, one fully deserving of our praise and of our support. Never was so much owed by so many to so few. These famous words by Churchill serve to remind us of the commitment due to those who have sacrificed so much advancing peace and security at home and abroad for us. We stand proudly with our Georgian partners in caring for their injured soldiers, many of whom stood proudly with the United States and our allies in Iraq and Afghanistan. It's been an honor to assist Georgia in this noble undertaking, and we look forward to seeing this inspiring project flourish.
thanks to the generosity and the support of so many dedicated people. Thank you. Madloba. I would like to express my gratitude for being invited to this extraordinary, important and beneficial event. Thank you very much for that. I'm a soldier, and to me, all fallen and wounded soldiers in wars and military operations are brothers in arms. And therefore, to me, it's a particular privilege to honor my comrades in having this short speech and in assuring our further SNGP support to this beneficial foundation. In my country, we have the same very good tradition to taking care of fallen and wounded soldiers in military operations. And we're taking care of the family members as well. So those soldiers, they have risked and sacrificed their lives for the entire society, for their countries. Therefore, they have more than deserved our attention, our respect, and our support. So I'm very delighted to be here today, to have expressed what I wanted to say, and I want to thank you, the Foundation, for a great job you have done the years before and this year, even under COVID-19 limitations and restrictions. Merry Christmas to all of you. Didi Matluba. In 2006, I led a company of 170 soldiers in southern Baghdad and throughout the Triangle of Death, Mahmadiyya, Yusufiyya, and Latafiya, during the deadliest year in Iraq. Daily sectarian violence and Iranian-influenced terrorism meant my company, who operated daily outside of our forward operating base, endured hundreds of roadside bomb attacks throughout the year. The detonation of these bombs, something that took a mere seconds, changed lives forever. I had soldiers injured both physically and mentally, several severely. One day in particular, April 5th, 2006, is seared in my memory forever. My lead vehicle, the vehicle directly in front of me, was hit by an explosively formed penetrator. These explosively formed penetrators were the type of roadside bombs that cut through armor just like butter. One of the severely injured, who we worked so very hard to save that day in Baghdad, is Ryan Hackett, Sergeant Ryan Hackett. Ryan had both legs severed in the blast. He would go on to spend years in our military hospital, Walter Reed. I had the pleasure of visiting him several times and watching him grow as he rehabilitated. Throughout his healing process, he also participated in numerous events to support wounded warriors, such as adaptive sports. Ryan's favorite, adaptive skiing. This helped him heal. This helped him return to become a productive member of society. His accomplishments since his injury: Ryan is now a college graduate, a married father of two with a full-time job. We bear a responsibility to our injured, both physically and mentally, to help them heal, to help them find a new normal after combat, and help them build resilience, just like was done for my soldier, Ryan. Our Georgian brothers and sisters also bear wounds from the many long years of serving alongside the US and NATO in operations in Iraq and Afghanistan, as well as defending Georgia's territorial integrity. I want to thank Georgia and the Wounded Warrior Support Foundation for dedicating their efforts to serving these wounded warriors. You are doing such incredibly important work and letting these warriors know they still matter to Georgia. Thank you. მოგესალმებით. მივესალმები ბატონ ქალბატონ პრეზიდენტს, ბატონ მინისტრს, ბატონო გენერალო, ქალბატონო ელჩებო, მოწვეულო სტუმრებო. უმთავრესად უნდა დავიწყო მეც მადლობით. ბატონო გიორგი, უდიდესი მადლობა იმ თანადგომისთვის, იმ სიძლიერისთვის, იმ იმედისთვის, რომელსაც აჩენ თითეული დამსახურებული ადამიანის და მებრძოლის გულში, აზრში და სულში. დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემ თანამებრძოლს ბატონ დავითს და უდაოდ ეს ნაბიჯი არის კიდევ ერთი დამადასტურებელი იმის, რომ თავდაცვის უნარიანობა ქვეყნის
და ზრუნვა მეომრებზე ეს არ არის მარტო თავდაცვის სამინისტროს და ჯარისკაცების ამოცანა. ეს არის მთლიანად საზოგადოების ამოცანა, მით უმეტეს იმ მძიმე გეოპოლიტიკურ სეგმენტში, სადაც ჩვენ ვართ, ჩვენ წინაშე მრავალი გამოწვევაა და ჩვენ ერთობლიობით, სიძლიერით, თანამშრომლობით შევინარჩუნებთ იმ დემოკრატიულ თავისუფალ გარემოს, რომელიც მოვიპოვეთ თითოეულმა ჩვენგანმა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმაში, რომ ჩვენი გმირი მეომრების, რომლებიც საერთაშორისო მისიებში სამაგალითო გმირობებს შადიან და ამავე დროს დამსახურებული ვეტერანების იმედი, აზრი და რაც მთავარია საზოგადოებაში გარდატეხის საშუალება შეიტანეთ. აქედან გამომდინარე მადლიერებას გამოვხატავ თითოეული თქვენგანის წინაშე და მადლობა კიდევ ერთხელ.